Судат хамар хар. Ги напсеки е тартанга киша. Мисмени акчем за киш яравин арис, да издай махсоре. Сасем онуа, упале и косчанс гвердит. Ай ахла унахат, ругоре проблем улиц хар. Мадлуба. Дилам ще довис, мама Тургу. Дилам ще довис. Сауз мам задарис. Ще цухе булхар. Арасам буб, мама Тургу. Санем дзавал чай из Дагисхам. Дай саде, сад ме дихар. Садун да цахуйда. Мама Тургу, гадац гад или бами виге. Аркасында дурмак зорун да олдуум би карар. Рахтеба. Титкос мемшидове. Аре, мама. Киде мол холме. Али ми суда ромаки оле. Магра ми се му икса титкос сари цуда. Шенца се ну му иксеви. Ну га иксеви, Алис. Шен хом ги квар сали. Митхаре. Эссак мариси арарис. Арис, Юло, си царили съм холод, си говорили шиевсепс. Ес си царили ар шиевсеба, мама Тургул. Гадец гад или баме виге. Раз малах, Юло. Ра ариса и думло, раца си гацвалепс. Мама Тургул. Гамарджоба Калбатоно Севда, са агент Одан Гирегаут. Гамарджоба Калбатоно. Диди Ханият Куентендак Авшире Бацвуц Дилов. Када Хеба Орджир Гадайдо. Туар Гамот Схад Дебит, Сакмеса Самартолс Гадайцема. Калбатоно Севда, Гесмит Чеми. Диях Месмис. Орсад Земова. Карги, гело дебиен, нахомдис. Нахомдис. Залиен Каргия. Очах. Очах. Мисмине, севде марунда и цода срам компания, ме ще ви скайда. Карги батона уйгар. Ще изхида да мере ра. Ахла ще не гахдеба? Ще не дърга и геб. Ще не арквара бия да арици. Севда свела гза, че мам де мова. Че мам де. Сада царун да завиде сколган, гзи сболуз да ухдеби. Гарги, ця моти завидет. Бидзия мелодеба. Швило, сода хан сегаве, вила барагот. Мэй сара пер шецулис. Раци ойго. Рац мохта мохта. Ахли ден до Давид го цхауреба. Цхауреба Алис гареше. Ахлак им дац авиде. Сам сахури дам ахмареба мис Давид гэбаши. Мадлова. Диди Мадлова.
როგორც იქნა, გამოვდივარ იმ პრობლემიდან, სადაც შენს გამო გავეხვი. სინანის ამბავი დამთავრდა. როგორ ვიძია? ალი ხომ ისე ვიძიებს ამ საქმეს. ბევრად გავლენიანი ხალხიც არსებობს. ეს არ დაივიწყო. ბატონი კურტი, ამაზე მეტი ცოდნა შენთვის საჭირო არ არის. ასე რომ გაჩუნდი და არაფერი თქვა. ამას როდის გავუშავ? ჯერ არ გამოჯანმრთელებულა. სახლში გავუშვი და იქ გამოჯანმრთელდეს. მეორედ შენი ჩრდილის გარდა ვინახო, იქ სადაც ალი იქნება. დამელოდე ვიზია. დამელოდე. მოვადრო და შენს გაგიშვებ. მანქანაში დაჯექი. არ მინდა, დამაძალებ. ჩაჯექი მეთქი, წამოდი. წამოდი. დაჯექი. არ მინდა. ჩუმადი ჯექი. აქ დამელოდე, არს ეძახვიდე. ჩაჯექი მანქანაში. წამოდი. გამიშვი, არ მინდა. წამოდი. ძალით წამიყვან. რამდენჯერ გითხარი, დაჯექი მეთქი. არ მინდა. ქალბატონო თურჩია. რა ხდება აქ? შენ მიხარ? შენ ვის ვარტყამ? კიდევ ერთხელ თუ დავინახავ რომ ასე ექცევი ქალს, იცოდე შენგან მტორს აღარ დავდავებ. გასაგებია? გასაგებია. გაგიმართლა რომ საქმე მაქვს. ახლა წადი. ქალბატონო თურჩია. მადლობა. ქალბატონო თურჩია, ეს კაცი ვინ არის? მნიშვნელობა არ აქვს, დაივიწყეთ. ჩემი ძველი სამსახურიდან. ერთ რამეს გითხარ. ტაქსი. სევდას ოჯახი სად არის? ბატონო უიგართან. სად წაიყვანეთ? შენი ძმა სახლში არ არის. ჩვენს ახლონათესავთან. მამას ასე უნდოდა. ანუ უიგართან. გისმენთ ურჩია. ბატონო უიგარ, ცოდი რამ გავაკეთე. ილაბარაკე. ალის ვუთხარი რომ სევდას ოჯახი თქვენთან არის. არა უშავს. კარგად მოქცეულ ხარ. იმ ადამიანის ოჯახი ვის შვილსაც ესროლე. ფიქრობს რომ ეს მე ჩავიდინე. ახლა მან წინაშე სიმართლეს მოყვევი. გასაგებია? გასაგებია. კარგი. ბატონი უიგარი სახლში არ არის. და ბატონი გექსალე?
ალი მომკლავს, მომკლავს. ექსალ გაჩუმდი, გაიგებს. რა მკვლელობა, არაფერი იცის. მოიცადეა. აქ რა საკეთებ, რა გინდა ჩვენგან? აქ რატომ მოხვედი? ვერ ხედავ რა მდგომარეობაში ვართ. ელბატონო ჰერია, ჯერ მოგვისმენათ, გთხოვთ. არ მინდა თქვენი მოსმენა, წადით აქედან. ძალა არ გვაქვს. წადით აქედან. მოისმენათ, რასაც ეს ადამიანი იტყვის. მერე კი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. მოყევი. მე ჩინგამ კისკინი ვარ. მე და ალის ადრე პრობლემები გვქონდა. მერე მერა, მერა. ქალბატონო ჰერია, დამშვიდდით და დააცადეთ. ცუდია ამას ასე რომ ამბობ, მაგრამ მე ავიყვანე კაცი, რომელიც თქვენს შვილს მოკლავდა. გისმენ. უიგარ, ალი მოვიდა. არიას და გექსალზე ლაბარაკება. ანუ ეს იყო კურტის იდეა. ნედა როგორ დაითანხმა ამაზე ბატონი კურტი ბიძიამ. ვერ გავიგე. არაფერია, დაანებე. გამიხსენით. გახსენით. რა გინდა? წამიყვანე მე დედასთან. თვალი მტკივა და ცუდად ვხედავ. და თუ კარგად დაინახავ, რა აზრი აქვს? გეუბნები, თვალი მტკივა მიდგი. შენ რა, არ გისმის? ბერგი, წამოდი. შეგამოწევენ, ოღონდ ფრთხილად იყავი, ზედმეტების გარეშე. ბატონო გექსა, ქალბატონო ჰერია, გეუბნებოდით, რომ მე დამნაშავე არ ვიყავი და უცილებლად ვიპოვნედი მას, ვინც თქვენი შვილი სიკვდილისთვის გაიმედა. მოვიყვანე და მინდა, რომ თქვენი ყურით მოისმენო სიმართლე. სევდას მუღარ შეავიწროვეთ ჩემს გამო, მე აღარ შეგაზუხებთ. ასე რომ ნახვამდეს. კექსა, დაინახე რა მოხდა. ადამიანმა დაგვიმტკიცა, რომ დამნაშავე არ არის, ყოველად გეშინია, დამშვიდდი. მაგრამ ერთ დღეს გაიგებს. აი, მაშინ კი. კარგი გექსა, დამშვედდი. დასრულდა ყველაფერი, დასრულდა. მხოლოდ ეს არის, ქალბატონო სევდა. კითხები გააქვთ? არა. უბრალოდ ხვალინდელი გადაღების გამო ცოტა დაძაბული ვარ. ნუ ნერვიულობთ, მე თქვენს გვერდით ვიქნები. მალე ავანსით ჩაგერიცხებათ. მადლობა. გავიგე, რომ კომპანია გაიყიდა, ხომ არ იცით, ვინ იყიდა? ყველა ამაზე ლაპარაკობს. არ უთქვამთ. და ჩვენს გვაინტერესებს. კარგი, არა უშავს. მოვადრო და გავიცნობთ. კარგი, მე წავალ, თუ არაფერში არ გჭირდებით. კარგი, დაისვენეთ. ხვალ დაღლა მოგიწევთ. თავარია, რომ ყველაფერი კარგად იყოს და დაღლას არა უშავს. ნახვამდეს, ნახვამდეს. კარგად. აბა, რა ხდება? ყველაფერი ისეა, როგორც გინდოდათ. ძალიან კარგი.
Xo. Qual ikne bagada qebebi. Qual vizqeb. Arım cera, esan babim da avgınışnot. Çemten modi. Bak şimdi sen hemen buraya geliyorsun. Başka bir yerde... Spagan avgınışnot. Mademosla armida. Sizin mahalleye gelmek istemiyorum şimdi. Neden biliyor? Radom. Ali'yle karşılaştık. Armida Romaliz gadavacq desadme. Yani... Armida sadme unaxo. Sevda. Sevda. Modi da ila parake aliz da ise da asrule es sakme. Ara presi medi agar ekneba. Da qualaperi da asruldeba. Herkes yoluna baksın. Alo? Gesmis? Sevda? Sevda. Kızım orada mı? Akhar? Sevda. Sevda. Tamam. Gargi. Geliyorum. Movdi var. Tamam canım, hadi. Gargi zor paso gelo debi. Gadmo deyim. Верхте бе асам шида драдам харам. Шен гансадын ага вексе, сквара унда окна. Шен хо мали хироглу хар. Олай гюнна анна. Муми хэви гвела фэрэн. Олайдан унжеки гэч. Им гамид гави гэром, алинда синан мэш хубэс. Ай мэрэ ки, ра мэрэ. Бичи шам тхэви дэ арчи. И абар угур авар чэлди, арски висну дэ. Сериал сармогидган таҷарибат гуми. Гахмаванабулия аҷаран эткомис меяр. Голиса шинладым дгива. Судат. Дада бен дулат хайдау. Туалет нормал урм дгомаре обаши гакс нугашения. Маграм сахезе нагарабиз дадеба мамицэвс. Ту проблема ар икнеба минда ром цвари гайпарсот. Мартивед ром шевдзло гакерва. Гарги. Чем ты сэс проблема арарис? Умерто чемо. Цвари сапарси манкана унам кондес. Цавал мовидан. Мисминет, ткон ту изратули арарис, ак цихаши мушеоба. Танас ткон наири гогона, ак цихаши, арунда мушеобдес. Чем наири гого? Арминда цудад рунга мигот. Раунда митхрейсет, иром цудад гавиго. Уко цудад гаигет. Залиан лама зехарт. Верга виге? Убрала за комплимент ест к маму Минде. Ами том... Гамо Марти. Миди их шеди. Мадлу вам.
Merhaba Ali. Gamırcaba Ali. Seninle son kez. Mide ukan askına alat gela parako. Neden bana? Radon mu matkoe? Ne? Ra. Ne yalan? Ra mugat oe. Ali bak ben geldim. Ali martla. Radon. Babam. Mama çemi. Babama bir şey yapamam. Şeme şimdi aram mama çems ramazda uşavebdi. Nasıl söylenebilir? Es rogorunda metko. Radon bunda da uşav mama şez rame. Yapmaz mısın? Ara. Abat Eyüp. Vurga ve gösev deratomunda davuş yavum ama çezrame. İmiz gamurum, uygartan çoğurupt. Sen beni ne sanıyorsun? Şen rahatsız bir grup çemze. Sen... Gaygerim. Babamların... Çemim şu bulebi, uygartan çoğurubin. Evet. Gavige. Gıdzalim meçkinarım mamat guay. Eşen zgamı mugat oe. Meykarmi sular da arv çebi. Zulsi sarakatsi. Magram şen armi dedek ide o problema şekno da çem zgamı. Sevda. Çem tu işen zemedi saner ve ulan kurna darar sebevs. Meti agar mamat guam. Görge. Squadros agar ikneba. Agar az dros araperi moxteba shen tskhovrebashi chems gamo. Ola peri desrulda. Sağ ol seri sürprizi. Ne oldu? Ramokta. İse bir çubet. Sudat gamay korebit. Ara ara. Tkuen romde agin ahet. Uget gaukte. Armet uit ramokta. Satkmeli araperi yakal batona duygu. Patara problemi ama vaguare. Muaguare? Ase muaguare? Çubiz garde araperi itit. Apti akşit ase muiketit. Şeguzul polisiyeşi daguerek ada iskatsabit aheguanat. İsini male muvidnen. Arasac iro igo probleme bişekmna. Ara uşavs. Rats mohta mohta. Me. Es. Çems gamo, problem hepsi gayet huyet. Zeliyem zuhar. Armin dedi çodat gamom suda. Hom mihdi tırat vigulis me. Gül er gayet ahot kalbet onu duygu. İlsit. Rom çodunu darom akam demem akit kaldit. Dedi sen mu ne bedi çabızda bu dedi sihşi. Verga vige. İm asmam babrom, mu kudit da, çemi dahmare bagindat. Rad kumam da,
Çems gamoyim denirem gadek xdat. Çems gamo. Saçmalı mı git anet daha iyi git. Alırım. Abi hep. Gargi. Tamam. Gargi. Սիցոցղլ ստատմամ սկացի միս գամոշ եկմնել է պրոբլեմի ստույս։ Samalı minda. Risi. Kalp. Gulis. Gargira, ne xeyra mu gimzade? Mu deyə oğun işinat. Mad bulbat urçaya. Magram armindi ağın işuna. O qadağı bagavuz. Eskum şeni oğazı didiyoc ne bayi o. İq o magram. Axla ase ar pikrov. Axla izgib qalapers. Eş şeni kariyeris birveli nabijabi ya. Popüler olup foto modeli Sevda Gelmezi. Uka jurnalepşik hıda. Arminda Turçiya. Arminda popüler oba. Polis gama davtan xımdi. Mindo davale bi gama stumre bina. Gargiya. Polis garışı ara peri gama odis xomitsi. Zavol derem es mogidan rom dalio. Sina? Sina, şegirgus. Madloba batonu uygar. Rugur xar. Uget. Çemem soyla parakeda malega davat. Radom, arxara ak komfortulat. Ara ara ubralut zalyan şegac uxet. Abarasam avşo. Batonu Uygar. Çem zıda sırama utxarit. Ara, rasam bab. Olur tüz gavraza bulim moduzda tan çem izaqvana onda. Vifiklerom rame utxarit. Ara ara zinan, esme yarmı xeba. Tu gine şen zdas gitxe. Tu gitxe, mra gitxra. Ara meser mesmes. Çen das,
Bak Sinan. Ara bir serde bu şevap Sinan. Komkuda bıyamaz. Anlıyorsun değil mi? İçeyim. Rahatsız geride. Sana ufak sen tez rahatsız şey Max. Uygar Bey. Baton Uygar. Ama smaya vermeye verip. Abarasın bab. İtkarıyorum zımat mey maçını kar. Akla pek Sedat gibi. Ne mele samsak oruz gelo deba. Hiçbir yere bırakma. Yani. Rızgava getip, çem sertert kompaniye şidaga sakmep. Magram meyarisi gakete başım izleye. Ceri savle, ama zeyari nerve ulo. Dedi madlo babadonu uygar. Midi, gamo gete de bedeh huel kompaniye şid sakiwan. Gargi, badonu uygar. Oğun badonu biz garişi. Gargi zma uygar. Ocağa yasa. Alim çiğani polisiye çıtayı kona. Ard nervi olu ara periyot komuz. Ali poziciye bzdatım obz. Eser momcans. Aniklen martılı ağırlar izizat izleyeri rugur isadra iqo. Ama zira sitwe. İsrum Ali gide vertkal mahişi gayba misi brali araliz. Ez tkoyun idam sakhuru baha. İdiyodi. Kim çakalı? Vin masalı belo. Eskatsi? Evet, o hüda verdi. Eskatsi matku var ha. Ambufsunum sinan sari sinops magram isi sinops. Sa interesu var haris martale misin atku amidan. An raizsiz çemiz mis şesahib. Meret avi detav git hod. Yok. Ara. Akhla cihe şeyam. İpik rüzgarım da ucerded. Mobin ahulalda kuvvela fırzgavi gip. David sadot da kuvvela fırsam oksnit. Kuvvela fırs. Böylece kim kukla kim kuklacı herkes anlar. Vatonma uygarma meçuka. Kuvvela kompaniya şi ekskursiyas mı meçkops? Darom mavjubindebi tavistan mushaobas da mazqavinebs. Madlom baxmerts malay mushaveb. Hayriye. Uygar bey. Atonu igars maglobaro gurunda gade ukhadot. Uygar bey bence is kargi katsiya. Nandila chilo. Verxedov ramdan iram gaya ketejintis. Misad gilas ase bevri ermo ikseoda. Tavisak shevin shegishobs asorobdat. Nandila dasiya. Magra mai sevda ama sorxedavs. Verxuda beiratom. Arazma uygars ise gulit uqars. Daurek eşezdas. Daurek e. İk ne bekim ten gamok bas. Merek im ovides çöntan. Ramdeni medgeşi ise dats mevdi vart. Gargim. Abla. Daiko. Kval, ekim ten gamok babi. Ona birlikte gidelim mi? Gamok babi tu ara. Gidelim abla. Gidme o. Tamam. Gargi. Tamam abla. Gargi de o. Görüşürüz. Şehvet ramde. Tamamdır. Mokoy bam.